როგორც კი ნათლის ანგელოზმა მიიღო არასწორი აზრი, ის უკვე ბნელეთის ანგელოზად იქცა და ჯოჯოხეთში ჩავიდა და მარტო კი არა, ნახეთ, უამრავი ანგელოზი და უამრავი ადამიანი გაიყოლა იქ, რომლებმაც ასევე მასთან ერთად ეს ცრუ აზრი მიიღეს. ჩვენი პირველი მშობლები რითი დაეცნენ, მათაც აზრი მიიღეს პირველად. აზრი იმის შესახებ, რომ შეიძლება ღმერთი მათ ატყუებდა და შეიძლება ღმერთს მათი შურდა და არ უნდოდა მათი ღმერთებად ქცევა. ეს აზრი შეუშვეს პირველად თავში და მერე ხდება უკვე საქმე. ამის გვაფრთხილებს წმინდა მღვდელმთავარი, რომ გვეუბნება, რომ შენი აზრები, შენი გრძნობები მთლიანად დაუკავშირე სახარებას. მთლიანად დაუმორჩილე იმ ეკლესიას,